მოჩუცა აკავებენ ამ წუთებში. ის გამოაკავებთ, ის გამოაკავებთ. ის გამოაკავებთ. რატომ აკავებთ, უკაცრავ? რატომ აკავებთ? რატომ აკავებთ, უკაცრავ? რატომ აკავებთ? მეკა, რატომ აკავებთ? მეკა, რატომ აკავებთ? აი უყურეთ რა ხდება ხალხო, რა ხდება, რას შვებიან, გვაგინებენ, ფიზიკურად გვისტორდები და მერე ჩვენ გვაკავებენ. ბიუჯეტი მოიც ნელა ნელა დათი უკაცრავად რატომ დააკავეთ დათი ნელა ნელა გაიყვან ნელა გაიყვან მაგარი ბიუჯეტი დათო აგონ